Ზესტაფონის მუნიციპალიტეტმა წელს რამდენიმე სოციალური პროგრამა განახორციელა. Მათ შორის იყო ოპერაციების თანადაფინანსება, ერთჯერადი დახმარებები მოქალაქეებისათვის, ასევე დევნილებისათვის ფართის გამოყოფა. Როგორც გამგებლის მოადგილემ განაცხადა, სოციალური დახმარებების პროექტები გაგრძელდება. Ის ამას კიდევ გავაგრძელებ ჩვენამ დაფინანსებას და ვცდილობთ გავზარდოთ ეს რაოდენობა და მოვახდინოთ მოსახლეობის სრულად დაფინანსება, რაც შესაძლებლობას მოგცეს ზესტაფონის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი. 23 ოქტომბრის ზესტაფონის მუნიციპალიტეტის საკრებულოს რიგგარეშეცდომის დღის წესრიგის ერთ-ერთი მთავარი საკითხი იყო ზესტაფონის მუნიციპალიტეტში მცხოვრები მოქალაქეების დახმარება. ჯანმრთელობის დაცვისა და სოციალურ საკითხთა კომისიამ ერთჯერადი დახმარება გაუწია სიღატაკის ზღვარს ქვემოთ მყოფ ოჯახებს და ჯანმრთელობის პრობლემების მქონე ორ მოზარდს. Ეს ექვს მოქალაქეს დავეხმარეთ, ძირითადი ეს არის ხოლმე სიღატაკე, ანუ საყოფაცხოვრებო პირობების გაუმჯობესება და ჯანმრთელობის მდგომარეობა. Ну ბავშვი იყო, რომელსაც სასწრაფო გამოკვლევები პირდებოდა. Ну მართალია, პოლიცი დღეს გადასარევად მუშაობს, ძალიან ბევრი პროგრამა საფინანსებს, მაგრამ არის ისეთი ნიუანსები, რომელიც ჯერაც შეუსრულებელია პროგრამებში და ზუსტად ეს არის ჩვენი პრიორიტეტი. განსაკუთრებით სოციალურად დაუცველი ოჯახები და ბავშვები, რა თქმა უნდა. ავადმყოფი ბავშვები. Ну თავისთავად შემდეგ უკვე სიღატაკე, ბინით უზრუნველყოფა და საყოფაცხოვრებო პირობების გაუმჯობესება. Ერთჯერადი დახმარებების გაცემა წლის ბოლომდე გაგრძელდება. ჩვენი რაიონის მოქალაქეებისათვის 2015 წლის ბიუჯეტში სოციალური დახმარების პროექტებში მთლიანი ბიუჯეტის 14%-ია გათვალისწინებული, რაც არაერთი ადამიანის ყოფის გაუმჯობესებას მოხმარდება. Ამ ცენტრში ფსიქორეაბილიტაციის კურს 30-მდე ადამიანი გადის. Ექიმები ამბობენ, რომ მანამ სანამ ამ ოთახში გადმოინაცვლებენ, ნარკოდამოკიდებულები რიგ ეტაპებს გადიან. Დეტოქსის უზრუნველყოფის პროგრამაში შედის ფსიქოსოციალური რეაბილიტაციის თემა. Ანუ ეს გახლავთ ერთ-ერთი შვიათი პროგრამა, რომელიც თავისთავში მოიცავს რეაბილიტაციის თემას. ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებით გათვალისწინებული ვალდებულებებიდან გამომდინარე, მთავრობა ნარკოპოლიტიკის გადახედვას გეგმავს. ამისთვის უწყებათა შორისი კომისია ნარკოპოლიტიკის მონიტორინგის ცენტრის შექმნას აპირებს. ცენტრის მეშვეობით საქართველო ხდება ამ დიდი ევროპული ქსელის შემადგენელი ნაწილი, რითაც ჩვენ გვექნება მუდმივი ინფორმაციის გაცვლა ევროკავშირთან, როგორც ინდივიდუალურ წევრ სახელმწიფოებთან, აგრეთვე მთლიანი ევროკავშირის მასშტაბით. Ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, ჩვენ თანდათანობით გვექნება შესაძლებლობა დავნერგოთ საქართველოს ევროპული სტანდარტები. სახელმწიფოს გადაწყვეტილებას მიესალმებიან არასამთავრობო სექტორში. ადამიანის უფლებების სწავლების ცენტრში ამტკიცებენ, რომ ქართული ნარკოპოლიტიკა რეპრესიულია. მაგალითად კი ამბობენ, რომ სახელმწიფომ 2013 წელს იძულებით ნარკოლოგიურ ექსპერტიზებზე 3 მილიონი ლარი დახარჯა. აღსანიშნავია, რომ შემოწმებულთა შორის ნარკოტიკული ნივთიერების მოხმარების ფაქტი მხოლოდ 36%-ს დაუდასტურდა. სიმკაცრე გამოიხატება სასჯელებში, თქმა უნდა, სასჯელებამდე სანამივა საქმე გამოიხატება კაცის გამოძიების მეთოდებში, იგივე სტრაფი ტესტის პროცედურები რაც არის. ნარკოლოგები ამბობენ, რომ საკანონმდებლო ინიციატივებისას მნიშვნელოვანია მკვეთრად გაიმიჯნოს ნარკომომხმარებლისა და ნარკოტიკის გამსაღებლის პასუხისგებლობის საკითხი. ჩვენ გვაქვს ექსპერტული ძალიან კონკრეტული საკანონმდებლო ინიციატივები და ინიცირებული შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ, რომელიც ითვალისწინებს ადმინისტრაციული პასუხისგებლობის ფორმის ცვლილებას, რბილად რომ ვთქვათ, უბრალოდ ნარკომომხმარებლებთან დაკავშირებით, და ამ ღონისძიებების ფილოსოფია არის ძალიან მარტივი: გაიმიჯნოს ერთმანეთისგან ნარკომომხმარებლის პასუხისგებლობა და ნარკოდილერის, ანუ ნარკოგამსაღებლის პასუხისგებლობა. Უნდა გადახედოს თუ არა სახელმწიფო ნარკოპოლიტიკას, ჩვენამ კითხვით მოსახლეობას მიმართეთ. რა თქმა უნდა, არ უნდა იყოს ერთნაირად დასჭირი და ვფიქრობ, რომ მომხმარებელი არ უნდა იყოს დასჭირი. ორივეზე ერთნაირი, რაც შეიძლება უმაღლესი და სასტიკი. ნარკომომხმარებლების მიმართ უნდა იყოს ის დამოკიდებულება, რომ სახელმწიფო ეხმარებოდეს მათ. ერთიც უნდა აიგრძალოს მომხმარებელიც და შემომტანიც.
Narcopolitikis liberalizatsia sakartveloshi randomime jgupi tslebi aitqos. Am temas araerti aktsia mieqna. Tavari motkhovna narkomomkhmareblis mimart sakhmtsipo politikis shetsva. Organizatorebis mit mat arasada mjelo, aramet samedicino sareabilitatsi ghonisziebebis jirdebat. Narkovitarebis monitoringis eronuli tsentri uakhloes periodshi sheikribeba. Rats shekhveba kveqanashi narkodamokidebulta ritsqs, ofitsialuri monatseebit is 55000 aghtsavs. Ახალი ინიციატივა, რომელსაც მიმდინარე ეროვნულ გამოცდებზე აბიტურიენტებს ეროვნული გამოცდების ცენტრის თავაზობს არჩევის საგნების ნუსხაში სამოქალაქო განათლების დამატება. Ჯერჯერობით საკითხი განხილვის პროცესშია და მასში უმაღლეს სასწავლებლებთან და განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან ერთად ჩართულია საზოგადოებაც. Სამოქალაქო განათლება სავალდებულო საგანია მე-9-10 კლასებში, ხოლო არჩევით დისციპლინა მე-11-12 კლასებში. Როგორც ეროვნული ცენტრის დირექტორი აღნიშნავს, ამ საგნის სწავლებას გაცილებით დიდი ყურადღება უნდა მიექცეს, ასევე ფიქრობენ ადგილობრივ რესურს ცენტრშიც. Გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორის ქალბატონ მაია მიმინოშვილის განცხადებით, ნუ ეს არის ჯერჯერობით კანონის სახე არა აქვს ამას მიღებული, ეროვნულ სასწავლო გეგმაში არ არის ცვლილება შესული და ასე შემდეგ. Შესაძლებელია აბიტურიენტებისთვის ეს ეროვნულ გამოცდებზე არჩევით საგნად დაემატოს სამოქალაქო განათლება მომავალი ეროვნული გამოცდებისთვის სავარაუდოდ. Ფიქრობ, რომ ამჟამად სამოქალაქო განათლებას არ აქვს დიდი დატვირთვა საჯარო სკოლებში, ფიქრობ, ეს საგნები უფრო მეტ კლასებშიც უნდა ისწავლებოდეს, უფრო მეტ იც დაწყებითი კლასიდან უნდა დაიწყოს ამ საგნის სწავლა, რომ უკეთ გაერკვნენ ჩვენი მოსწავლეები სამოქალაქო თვითშეგნებაში, რომ ტოლერანტობა და ასე შემდეგ არის მთელი რიგი საკითხები, რომელიც დაკავშირებულია ამ საგანთან და ვთვლი, რომ ეს ერთ-ერთი კარგი ინიციატივა იქნება. Რაც შეეხება იმას, როგორ შეხვდნენ სკოლები ეროვნული გამოცდების ცენტრის ინიციატივას, საგნის წინა პლანზე წამოწევა მისაღებია, რადგან სახელმძღვანელოში მოცემულია ისეთი საკითხები, რომელთა ცოდნას და გამოყენებაც ყველა აბიტურიენტისთვის აუცილებელია. Ძალიან საჭირო წიგნი არის, მაგრამ ჩემი აზრი მაინც იქნება, რომ ეს წიგნი უნდა ალბათ აიხვეწოს, რადგანაც აპირებენ, რომ ჩავარდეს უმაღლეს სასწავლებლებში და მოსწავლემ უნდა აირჩიოს. Ალბათ ფაკულტეტებიც იქნება ჩამონათვალში, რომლები აირჩევენ აი ამ საგანს. Აქ მაგალითად იურისტებისთვის საოცრებლად მუხლები არის ისეთი, რომ გამოადგებათ. Კარგი არის, მაგრამ ალბათ სახელმძღვანელოებს უფრო დახვეწავენ ჩემი აზრით. Ბოლო დროს ჩვენს ქვეყანაში მოხშირებული ოჯახური ძალადობის და გენდერული თანასწორობის დარღვევის ფაქტების აღმოსაფხვრელად აუცილებელია ყველა ადამიანმა სკოლიდანვე შეისწავლოს ის კანონები და სახელმწიფო დებულებები, რომელიც შემდგომში მისი მსოფლმხედველობის ჩამოყალიბების წინაპირობა იქნება. ეს ხელშეუწყობს თითოეული ადამიანის ჩამოყალიბებას საზოგადოების უფასოვან წევრად. Დიდი ამბებია ახლა ოჯახურ ძალადობასთან დაკავშირებით, ალბათ ამ პრობლემის აღმოფხვრაშიც რაღაც წვლილს შეიტანს. Რაც შეეხება იმას, რომ ერთიან ეროვნულ გამოცდებზე შესაძლოა მეოთხე დამატებით საგნად სამოქალაქო განათლებაც იქნას არჩეული, ეს არის გადასაწყვეტი თვითონ უმაღლესი სასწავლებლების და პლუს თვითონ აბიტურიენტების. Სამოქალაქო განათლება საჭიროა დღესდღეობით საქართველოში, რომ ნაკლებობას განიცდის მთელი ქვეყანა. Და რა თქმა უნდა, ამ განათლების ამ საგნის დამატება ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თვითონ სკოლიდან, თვითონ ახალგაზრდობა თუ დაიწყებს ამის შესწავლა ძირფესვიანად. Ну, რა თქმა უნდა, ეს ჩვენი ქვეყნის იმიჯს უფრო იმოქმედებს და სამოქალაქო განათლების დამატება თვითონ საგამოცდო სისტემაში ძალიან მნიშვნელოვანია. Საბოლოო გადაწყვეტილება, რომელი უმაღლესი სასწავლებლები ჩასვავენ არჩევით საგნად სამოქალაქო განათლებას, მას შემდეგ გახდება ცნობილი, რაც გამოცდების ეროვნული ცენტრის მიერ შემოთავაზებული ინიციატივა იქნება მხარდაჭერილი. Გამოვიდა გაზეთ ზესტაფონის მოამბის მორიგი ნომერი, რომელიც აჯამებს იმ ღონისძიებების ნუსხას, რომელიც ქალაქის 140 წლის იუბილის დღეებში ჩატარდა. Გაზეთის პირველ გვერდზე ყურადღება გამახვილებულია იმ ტრაგედიაზე, რაც უკანონო კარიერზე მოხდა, რომელმაც ახალგაზრდა კაცის სიცოცხლე შეიწირა. Მეორე გვერდი მთლიანად ეთმობა ცხრაწყაროს ღია თეატრონზე გამართულ ხალხური და ლირიკული სიმღერების ფესტივალს სულიკო 2014 და სახალხო დღესასწაულის ღვინის ფესტივალის მიმდინარეობის ანალიზს.
კითხველი გაზეთში ასევე გაეცნობა სასიამოვნო სიახლეებს. Კერძოდ, იუბილის დღეებში ზესტაფონის მხარეთმცოდნეობის მუზეუმისათვის გივიჯაოშვილის სახელის, ჩვენი თანაქალაქელის რევაზ ჯანიაშვილის ცეკვის რაინდის ორდერის მინიჭებას და ბერძნულ რომაულ ჭიდაობაში მსოფლიო ჩემპიონის მიხეილ სალაძის სახელობის ვარსკვლავის გახსნას. Კითხველი ასევე გაეცნობა ზესტაფონის თეატრის სცენაზე რეჟისორ გიორგი აფხაზავას მიერ დადგმულ საინტერესო სპექტაკლის ქარიშხალის მოკლე რეცენზიას და სხვა ინფორმაციებს.